მეგობრებო, დღეს მე ვთამაშობ PUBG-ს, ჩემ მეგობარ გაბრიელთან ერთად და გამარჯობა. გამარჯობა. და ჩემი მქონაა რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. მიაწკაპუნეთ. ერთი თითის დადებაა, მეტი კი არაფერი. დავიწყეთ. და რავი ხო, ვისაც იუთუბერობა და ესეთი რაღაცეები გინდათ რომ იუთუბერები იყვნოთ, გირჩევ ტიკტოკერობა ჯობია, იმიტომ რომ მე იმიტომ დავიწყე იუთუბერობა, რომ მინდოდა გადამეღო სტრიმები და ვიდეოები და მაგრამ ძალიან წვალებადია რა. ნუ ეხლა ვისაც გინდათ დაიწყეთ, მაგრამ ანუ მე გირჩევთ რომ ძალიან წვალებადია. და ერთი საათი უნდა დაამონტაჟოთ CapCut-ზე, იმებზე. ედიტებიც მართალია ერთი დღიანია, მაგრამ ის შეგიძლია დაისვენო და რაღაცეები, მაგრამ რო ნათქვამი გაქვს და ესენი რო გაქვს გასწორები, მერე ვეღარ იცამ. და ამიტომაც გირჩევთ ყველას ტიკტოკერობას. PUBG-м გაანახლა, PUBG-м გაანახლა. ვაფშე ყველაფერი გაანახლა, ვაფშე იმენა ყველაფერი. ძველი დრო დააბრუნე, ყველა ძველ დროს ითხოვდა და მაგითო დააბრუნეს ძველი დრო. დაიწყო. ისე კარგია რომ მართლა ძველი დრო დააბრუნეს რა. მართლა აღარ არის ესე უინტერესო რა. აი ეხა იყო ადრე უინტერესო ამას ისო და ეხა დააბრუნეს ძველი დრო და დადგა ინტერესიანი მათ თამაშები. მაგრამ ეხა ახალი დროც არ იყო ცუდი. სად ჩავიდეთ? აგერ მოყვები ხო, კაი. სანამ ცუდ ადგილზე გაბა არ ჩახვიდე. არ მინდა სქული, იქ ძალიან ბევრი კაცია თავიდან. მერე წავიდეთ. არა და ძალიან ასწორებს სიმართლე რო გითხრა სქული. კაი, კაი, ეს გაცალტია. პონჩიკი. რა? ისე ეს პონჩიკი უფროა. პონჩიკი რატო ქვია ძალიან მიყვარს რა პონჩიკებს ამზადებენ თუ რა არის? პოჩინკი, პოჩინკი. მან მაგითკენ მიდივარ? კი, კი. ბიჭო, ზონა ისე გარტკმა პირდაპირ ზონა გააკეთონ ცუდი აზრი არ არის, რომ არ გვაწორონ ამდენი. ტუ ტუ ტუნ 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 სახურ. მალე რომელი რა? რა? რომელი ჯობია? Free Fire თუ PUBG? ეგ რა კითხვაა, ჩემთვის PUBG ჯობია, Free Fire-ი. Free Fire-მა მიძაბა PUBG-ს და მაგიტოა ეგრე. ძალიან ბანძობაა Free Fire-ი. მართლა. PUBG ჯობია. Free Fire-ში რაღაცეები არის დამატებული. შეგიძლია ტყვიები დაბლოკო, ესა ეგეთი პრივილეგია რომ მქონდეს რა გამინდა. PUBG-ს ვრჩები არ იქნებოდა. მაგარია. PUBG-ში მღვიმე მაინც გემატება და იქ კიდე პროსტა უნდა იყო რა. და ბრონები გააკეთო და ისე ვისაც PUBG თუ Free Fire-ი. PUBG თუ Roblox-ი. ეგენიცაა. და კომენტარებში. ისე ჩემი აზრით მე PUBG მიჩემნია Roblox-ი, იმიტომ რომ Roblox-ი, რა ვიცი, სხვანაირი გახდა. უი, მე დანითა ვარ, ჩემი რა გავაკეთო? მანქანა მომდევს და მხოლოდ დანითა ვარ. რომ მეც მაგარი ჭკვიანი ვარ რა. კაცი, კაცი, ალექსი, ორი კაცი. ვაიმე, შენ მიკითხე ესა და მე დანით რო ვარ, კაი სათქმელია? დამაცადე მაგას დავხვდე. ხო დანითა ვარ ბიჭო. ხო იცი გაბო, აქ თუ მოკვდი, ვეღარ გაცოცხლდები. ვიცი. ვაიმე, პისტოლეტს მაინც ავიღებ რა. მე არაფერი არ მაქვს. არც ერთი თოფი დანითა ვარ, ერთი კაცი. მე ამას დავაცადე. რატო არ გადავდივარ? ლაზერული ხედვა გვერდითა. აუ ძალიან მაგარია ეს. ე გამომივიდა? ხო, ე გამომივიდა, ძალიან მაგარია. სად არის ეხა კაცი? აგერ კაცი. თოფი მინდა. ისე რამე სკინი არ აწყენდა ამას, რო ქონდეს. კაცი. ვა, საიდან ეს? ო, არც არ მაქვს, ყველაფერი ვიპოვე და. ვინ მოკლა ეს და საიდან მოიხდა? ვახ, ჩემი რომი ვა, ხო კაცი ჩემი. გაბრიელ, მე რო რამე იარაღი მაქვს ვიშოვე. რა? GPS-ი აქვს. ეს. ეს ДПС-ი. ამას რა აქვს? ამას ვერ ДПС-ი ძალიან მაგარი თოფია. არა მაქვს მომიყვანო? ვა კაცი! კაცი არის კაცი. მოვკალი ჩემი კაი ტიპი დანით. და რა, მე სანი მოვკალი. ბიჭო, იარაღი ქონდა ტიპს და ანუ წყვეტი მედგა რა იარაღით. და ვერ მოვ. ყველა ეწყვიან. კაი, კაი, ჩავიფუძე. რამდენი კაცი მოვკალი მე ხუთი. ხუთი? ყველა შენ მოგიკლია. ოთხი. აგერ კიდე კაცი. არ აწყობდა მაგას ჩემთან დაჭერა. თუ ძალიან გამაბრაზებენ, არც ვიქნები კეთილი. ალექსი არ არ ეს ცხოვრება დაამთავრე. ე, აგე კაცი უკნიდან გესვრის. უკნიდან არა, წინიდან მესვრის. ოხ, ჩემ რა იმით როგორ უნდა გავუკეთო? ვაფშე რამე როგორ უნდა გავუკეთო ამით? ყველაზე ბანძი იარაღი დედამიწის ზურგზე არის აი ეს რა რაც მაქვს. რას აკეთებ? მოვკალი. რომ მაინც შენ ჩაგეთვლება ეგ ქილი, პროსტო ასისტი მინდა, კაი, ასისტი გავაკეთებ. აუ, სად მივერწყი? არ მინდოდა. კაი, კაი, კაი. მანქანა. არა, ეხლა აქ არ გადაგახვედრებენ ყველაფერს ათბილებულს. მანქანა ყველა. სად წავიდა ესე ის კაცი? რომ ვიშოვდი? წამო წავიდეთ. წამო ბიჭო, აგერ კაცი არის, ე, კიდე. ნორმალური თოფები არ არის. აგი აქ ის არის მანქანა, მე მანქანას მოვიყვან ახლა. სად არის კაცი? ბიჭო, ვიღაცა ისვრის არ გისმის? სროლების ხო? კაი, სახლში შევალ რა უნდა დავათვალიერო რაღაცებს. თან მეტი რაღაცეები დამეწყო უკვე. ხა არ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო, ისევ შეგახსენებთ. მოვკალი ის კაცი. ვა, აგერ პატარა კაცი. ასე რა შეხით? აუ, ტიპს, ე, რო გამიკეთე? გაბრიელ, აქ რაღაცა ინვენტარი მქონდა მე. ეს ოპა, მე დამსვი რა, ან კაი დამოწდე. აგერ კაცი არის და დამაცადე მოკლა და დავამთავრე მაგის სიცოცხლე. ძალიან ბუდასტური ხასიათი აქვს ამ კაცს, ისე მესვრის. შემდეგში ანბოქსინგი გავაკეთო ხალხო? ტიპს მე ვერ. ვა, სამი კაცია. რა ოთხი. კაი, მოვდივარ ე. უფრო სწორად რო ვთქვა, მოვფრინავ. იმიტომ რომ როცა კაცი როცა გავიბნე ამ დროს მე. გაბი ზოინდან ვართ გასულები გონი. არა. ვაიმე ბიჭო, ხო მართლა ზოინდან ვართ გასულები. ისე იარაღი მჭირდება მე. ჩემი რეკორდი 31-ია. ხალხო, თქვენი რეკორდიც დაწერეთ კომენტარებში. გაბო, შენი რამდენია? მე მახსოვს. სად გავძვერი? 23. დაინახე სად გავძვერი? ვერა. აუ, ეგ ეხა ეგ გინახე, მერე ნახე გადადი ვიდეო და ჩემი კაი. ო, ალბათ ექნებოდა მე 8 წუთი გაგიჟდებოდი. ისეთი რაღაცა გავაკეთე.. ეხლა ავკრიფე მე რაზღანი. ჩემ ე ძმა, არის, ბოქსი არის. ბოქსი არის ისე. იგი ფრენა ვიცი, I believe I can fly. ადი რა გავშექით. ეგ არა, მაინც მე დაგზა. იმიტომ რომ ყველას უხედავ აქ. მაგრამ ერთი ორი დარტყმა და დამიჯერე ჩამოხსნიან მაქინა მე. მოდი ალე. რა მოვადრიფტავე? კაი, გეყოფა წამო. კაი, მაგრამ აუი, მართლა უნდა შევიდეთ ეს უბანში. ოპა. მე იქ ვაგისახლები, წამო იქ. მაგრამ მაინც და მაინც ჩვენ რატო უნდა მოგვხვდეს? მე ერთხელ მე მანქანა. ხო, მაგრამ იქ მანქანა არის გვინდა. დაჭე. თუ კიდე მე დავსვი, იმიტომ რომ მაგრავი თითორება გაბო, შედი ეს საიტკენს მინდა. რა? არაფერი, არაფერი. კაი, დააწე საიტკენს მიდიხარ. ისედაც ზონაში ვართ. წამო გინდა მე სხვა მანქანაში გადავჯდები, შენ სხვა მანქანაში და თუ რამე დაგვჭირდა პირდაპირ მან ჩავჯდებით. დაჭე. აუ მე ამ მანქანით ვაფშე არ ვარ დავაძაგით. კაი, გამომყევი. გამომყევი. კაი. იმიტომ რომ ზონაში შესვლა მე ვიცი, იმიტომ რომ შენ აქედან მოდი ალო მერე. ზონაში ვართ ისედაც. ხო, რავი, მალე დაპატარავდება და მაგიტო. ოპა. დაიცადე? აქ მე ვიცი რაც უნდა გავაკეთო და რაც არა. აბა რა მანქანა მინდა? ე. არის რა მანქანა ავიღო გაბო? აი სპაუნი. მაგარი მანქანა. ეგრე. კაი, დავაწაგეთ ხო მე სამი მანქანა გვიდგას ბიჭო წინ. წინ გვიდგას სამი მანქანა. კაი, ნახოთ აბა ერთი. გავატარე ერთი. ისურიან, ისურიან. მოვკალი ეგეც. რა, ეგეც მოკალი. ო, თან M4 ქონდა. ამასაც კაი. რა გინდა? დავიმატე всё. დაფარე. ეჯი სიცოცხლე უნდა ავიცოცხლო. შენ აიცოცხლე მანამდე სიცოცხლე, ხო დაგაკლდეს. მე არ დამაკლდეს. არ დაგაკლდეს? სო კაი, მე უნდა დავაწვე. აბა წავედი. ჯიპი! ო! სად დრიფტავი? აი, მე არ მჭირდება ჯიპი, წავედი. მე არ მჭირდება სხვა ჯიპი. გაბო, მე არ მჭირდება ჯიპი. არა, დამსვი, დამსვი. მომინდომა, დამსვი, დამსვი. გადაგივლი. მოვასწრე? ა მოგისწრია. არა, დაიცა. ა მოდი დამიჭექი ჩემი კაი რა. ოფისო ეს რას ვაკეთებთ ბიჭო, ვაიმე. ე, კაი რა შენი მანქანა გაწიე. ვატარო თუ იცი. არა, არა, ვიცი მადლობა. შენი მანქანა მჭირდება რომ გაიწიოს. მაგრამ უი ხო უნდა გაიწიოს ხო. ეს ბოდიალობთ. ზია დაჯე, დაჯე აღარ მინდა გაწევა. აუ, ეხა აქ ყველას დავუშვებ ბიჭო. ბენზინი ხო გაქვს ერო რამე? არა. ვაიმე, დაგვერხა მაშინ. ხო, ეხა ამ ხეებში იმენა თეთრი ნავისტები უნდა ჩავატაროთ. ოხ! ე! მე მატარებინე რა ხო. და ის არა პირველი დაჯდომების არ მახსოვს რა. და ტრიალებს ბრუნავ, ტრიალებს ბრუნავ, ლა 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 ლა. ესეთი გვესვიან ჩემი კაი და ჩვენ კიდე ტრიალებთ იმენა ბრუნავთ გიჟით. არ იქით ჩვენ ძმასთან არის. რა ქენი? ე! ჩვენი არ გადავიარო. ეგრე. იქიდან არის. რაღაცა იყო იქიდან. კაი, აღარ გვინდა რა. მოდი რა მე ეგრე მაინც ისინი. ხო რა. კაი, ხო, შემდეგში ვის დააწყებს იმისია. ეგრე იყოს. არა. მოლა, მოლა. წავიდა. მტარება და რა ვქნა? შენ ხო ყავ ხარ აქ ეხა პილოტი რა. ვახ, ვაი! ისევ მე რა. აი ამ წამს ვთქვი რა. აუ, ჩემი არ არის ეს ფრენა რა გავაკეთო. აი, ეხა ცარი რაღაც უნდა გვაქვს. ძლივს. აი, ეხა გაბრიელ ყველას დაუშვი, მიდი. შეგიძლია თავისუფლად დაუშვა. არავინ არ გაფერხებს. თუ გინდა უფრო ქვევით ჩავალ, გინდა? აი ეგეთ ჩავალ. ადი და ოპაც. დამოსავით ტრიალ. ე მინავთან წამა თვითონ დროპი ჩამოაგდო. ვახ, ჩემი. დაგვერხა გაბი, დაგვერხა. დაგვერხა ბიჭო, ბენზინი არ გვაქვს, ჩემი კაი, დაგვერხა ბიჭო, ბენზინი არ გვაქვს. ბენზინი არ გვაქვს. აა? ბენზინი მატარები გადა ბენზინი არ გვაქვს ბიჭო, ბენზინი არ გვაქვს, როგორ გატარებინო? კაი სათქმელია მატარებინე. გადმოდი. გადმოდი და თუ მაგარი ხარ ატარე. აა გაიგე? ეხლა. ვის ბენზინს შევსავე ის იშოვეს იმისია მანქანაც. არ ხო დასწრებას. იცი რას გავაკეთებ? რას? ეგრე არა? ბენზინს აუ აქ რა აფეთქე ბიჭო? არ გაფეთქე ეხლა. არ არის. აბა არ არის ბენზინი. მაშინ დამიბრუნე ჩემი მანქანები დამიბრუნე. ე, დაი, აგერ ბიჭო, გააფეთქე, აღარ მჭირდება. ააფეთქე, აღარ მჭირდება. ელი ავიდა. ვაი. აფეთქა! იეს! ვეღარ ვჯდები. ხო, კარგია. რა კაია მანქანა ავაღე. როგორ არა გვაქვს? მე მყავს აგერ მანქანა. მოიყო აქ. იმიტომ რომ ვიშოვე. საიდანღაც ოღონდ ვერავინ ვერ გაიგებს. თუ უფრო სწორად რო ვთქვათ, ყველა გაიგებს. გაბრიელ, მაღაზიაში უნდა წავიდეთ. მაღაზიაში? მე 29 მაქვს. მე ფული მაგრა მაქვს. მოდი აქ, მოდი. ჰაი! დაიცადე! დამ ვახ, ჩემი! მე? ბიჭო, მაქინა დაასპაუნე, მაგრამ ვეღარ დაასპაუნე. მოვდივარ, მოვდივარ. ჰაუ რა უგაზე? ვა, ზდაროვა. ზდაროვა. ერთ წამ, ერთ წამ. რას აკეთე? ოჩე. ვერაფერი. კაი, დავუწყვეტ. გაბრიელ, ინბოქს დაურებ ძალიან კარგად. გაბრიელ, ცოტა. გაბრიელ, ფანჯრებს ხო არ შევუწიოთ? შეიძლება. ხო არ დაგიმერო დიავა. კიდე ჩამიმერო. მე მაქვს სხვა შორის ისე ფული. მაგრამ 7 კაცი არის? და ნული კაცი ყავს ჩვენ იმედია ვაფშე არავინ არ შეგვხვედრია. რა ნული იქ X6 ჩემია. რა ვიცი, აბა დაგახვედრებდნენ შენი აზრით X6. გაჯექი, გაბრიელ და ნული ქილით გავართ ალბათ. ეს რა ალექსი, დაჯე მანქანაში. და ამას აპეთქებს! აქ აპეთქებს! შენ ალექსი, დაჯე მანქანაში, დაჯე მანქანაში. დამასადე. გადმოდი გაბრიელ. გაბო გადმოდი, გაბო გადმოდი. ეგრე უნდა შენ მანქანასაც. მოუხდება, ფეხით გავაგზავნებ. ალექსი, მოტო მაქვს. რა? მოტო მაქვს. ვა, მოტო? მოტო კაია. მე დამიჯი, მე დამისვე. მე დამსვე მოტოზე, მე დამსვე მოტოზე, ის არ დასვა. ის არ დასვა, ის იმ ეძახი ხა ამას გაბო. გაბრიელ პირდაპირ დააწექი, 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 დააწექი. დააწექი რა ჩემ ფეხებს გვარ. არაფერს არ გვიძამს გაბრიელ დააწექი. შეხედე ახლა. გაბრიელ ზონას რო ცოტა ვეღარ დავებით. ვაი ვაი. გაბრიელ. ბიჭო ზონას დახედე, ოი! მივდივართ, აუ აქ. წამო, წამო, წამო. მოვკალი. აუ, შვიდი ქილი მაქვს ბიჭო, 7 ქილი მქონია. სულ გაუბაგია პაპა. რა, მეც მაქვს. 7 ქილი გაქვს? დაჯე მე ნახავს. იპო აბა. მანქანა არის დაჯექი! მანქანა მაქვს ბიჭო. აქ იქ არ არის. დაჯექი მოკვდები. ვახ! დაჯექი! დააწექი! ზონისკენ! მე ავი ცოცხლად ვრონომე თავს. დავიზღვე ყველაფრისგან. მე კიდე საჭესთან ვარ. შო ზონაში გაბრიელ, ფანჯრებს როგორ დაუწიოთ? მანქანა, მანქანა. ეუ! ნახე რა. დაჯექი. თუ გინდა მე და გაბრიელ ზონაში შედი ბიჭო, აი. ამას რა უნდა ილაპარაკო, თორე ისევ იგივე დაგვემართება. აა, всё, აქ უნდა გავჩერდეთ. რა ბიჭო ზონას დახედე. სად აქ უნდა გაჩერდე? ერთ წამ მივალ. აღარ მიდის. გაბრიელ, ხა მე მიმავალ და მიგიყვან. გადმოდი რა, აბა თუ არ იცი, გადმოდი, აბა გადმოდი, გადმოდი. გადმოდი, გადმოდი. ოპა, ოპა. გამაცადე, დამაცადე. გაბო, გამაცადე. ე. აი, დააწექი. დადექი, აჰა, დადექი. აი. დააწექი. აბა წავედით. ვის უნდა ცხელი ნაყინები? ვაიმე, აუ, თავის საქანელაში მგონია ისე მიდიხარ. არ დაჯინო. დაჯდა? გადმოეთრიე. დააწექი, დააწექი და ეგრე. აუ, დაიცა. ე, სად იყო ადგილი? აუ, მაშინ მანქანას ვაფეთქებ რა. რა, დაჯი, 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 დაჯი. წავედი. ეგრე. ვერ გადავები? აბა ჰე, ჩემი ძმა. აუ, რა გაუსროლა. ოქ ბიჭო. ისე 25 წუთია რომ ვიდეოს ვიღებთ. ეგ კაცი. ძალიან არის ჩასაფრებული. ალექსი. ჩო. არ ვიცოცხლოთ ამ რაღაცამდე. ილია რა, გავიცოცხლოთ, შო, მოვიგე. გაბო ვითეთ ესე ვიცეკვეთ. დეგენ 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 აუ მაგრე გამოვდი ესე ტრიოში. ეხა მანქანაში გვიყურებს რამდენი ხანიც უნდა. კაი, ამით დასრულდა ჩვენი ვიდეო. შემდეგში ალბათ შევხვდებით ხვალ ან ზეგ 8 მაისს ან 9 მაისს. მას 9 მაისს არ მგონია დიდად. და არც დიდად 8 მაისს არ ვანიჭ მერე. კაი. ან 8 მაისს პირიქით კი. კარგი. აბა ჰე და აბა ხო, შემდეგში შევხვდებით. შემდეგ შეხვედრამდე.